ავიღოთ MMDEMS-ის 20 ქულიანი შეკითხვა. ძმისგან განსხვავებით ვერ ვიტყვით, რომ მას ქართული სახელი ჰქვია. ძმისგან განსხვავებით მას ქართველი თანაგუნდელი ჰყავს. დამატებით მინიშნებას იმასაც გეტყვით, რომ ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელია, რომელსაც ჩემპიონთა ლიგის ფინალში ორი გოლი აქვს გატანილი. ძმისგან MM-იო ბიჭო. აა, ბოდიში. ძმისგან განსხვავებით ვერ ვიტყვით, რომ მას ქართული არ გაჩქარებთ. ძმისგან განსხვავებით მას ქართველი თანაგუნდელი ჰყავს. დამატებით მინიშნებას იმას გეტყვით, რომ ყველაზე ახალგაზრდა ფეხბურთელია, რომელსაც ჩემპიონთა ლიგის ფინალში ორი გოლი აქვს გატანილი. იცით თქვენ? დააჭერეთ უკვე? ბიჭო, MM რას ნიშნავს? აი გაგახსენათ რა პატიოსანი კაცია, გაგახსენათ. თქვი მერე. დეზირე დუე. MM გუგა. MM რა შეიძლება დუზე იწყება, დუზე გრძელდება. პასუხი გააქვთ? არ არის ეგ? არ ვიცი. ჰანგრიმენის პასუხს დეზირე ველოდები. დუე სად ყავს ძმა? PSG-ში ხო, მე რა ვიცი, არა, ბიჭო. ხვიჩას გუნდელია. კილიან დუზე და მბაპე ხო დუზე არა? იწყება. მბაპეს რა ქვია? კილიანი. არა, მეორეს მაგის ძმას. ალეკო მბაპე, არ ვიცი. მბაპე მე. რა ვიცი, დეზირე დუეზე უკეთესი. მბაპე. მეგობრებო, პასუხი უნდა მივიღო ყველა ვარიანტში. მბაპე იქნება. დეზირე დუე. მოიცა ერთ წამს. დეზირე დუე. რა ვიღებ ამ დუე პასუხს. შეშემა რა შუაში? კი. დეზირე დუე. მართალია. დეზირე დუეს ძმას რა ქვია იცი? გენიოსი მყავს. გელა დუე. არ არსებობს.